აჭარის სახელმწიფო სიმღერისა და ცეკვის ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელი გათავისუფლებულია. ანსამბლის წევრებმა დღეს დირექტორის ავთანდილ ჭოლაძის გადაყენებაც მოითხოვეს და პროტესტის ნიშნად მას კაბინეტის კარები აუჭედეს. დირექტორი თანამდებობის დატოვებას არ აპირებს და ყოფილ სამხატვრო ხელმძღვანელს ანსამბლის იმიჯის შელახვა შეადანაშაულებს. დაპირისპირების დეტალებს არ იცნობენ აჭარის განათლების, კულტურის და სპორტის სამინისტროში. აქ სამხატვრო ხელმძღვანელის გადაყენების მიზეზად ხელშეკრულების ვადის ამოწურვას ასახელებენ. რა ხდება ანსამბლში? სულხან მესხიძე მოგეთხრობთ. დაპირისპირება აჭარის სახელმწიფო ანსამბლში გრძელდება. მოცეკვავებმა დღეს პროტესტის ნიშნად ადმინისტრაციის კარები აჭერეს. მოცეკვავები ამჯერად სამხატვრო ხელმძღვანელის თემურ ქორიძის გათავისუფლებაზე წინააღმდეგებიან. ისინი სახელმწიფო ანსამბლის დირექტორის ავთანდილ ჭოლაძის უფლებამოსილების საკითხის დასმას მოითხოვენ. დღეს რეპეტიცია მიმდინარეობდა ჩვეულებრივად. მოგვიტანეს წერილი, რომელიც ბატონი ავთანდილ ჭოლაძე წელში იხსენებდა თემურ ქორიძეს, რომ განთავისუფლებულია სამსახურიდან. ჩვენ არ ვცნობთ ამ წელს სამხატვრო ხელმძღვანელსაც აღარ დაუდო უკვე ხელშეკრულება. ჩვენ მემზადებოდით 18-ის კონცერტისთვის, რომელიც უკვე საგანგაშოო მდგომარეობის გეშა, ან ჩატარდება, ან არ ჩატარდება და ჩვენ გვინდა რომ ყველა ჩატარდეს ეს კონცერტი. და ჩვენ უნდა წარმოადგინოთ ჩვენი სახე, სახელმწიფო ანსამბლი. გვინდა რომ გადადგეს და მიყვეს მისი ისინი ადმინისტრაციის ყველა წევრი, აბსოლუტურად. აჭარის სახელმწიფო ანსამბლის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ სამხატვრო ხელმძღვანელის გათავისუფლება 24 დეკემბერს თურქეთის რესპუბლიკაში გასტროლზე ორი სტაჟიორის წაყვანამ გამოიწვია. ავთანდილ ჭოლაძის განმარტებით მას მეზობელი ქვეყნიდან უწყება მიუვიდა, სადაც ნათქვამია, რომ ერთ-ერთმა მოცეკვავემ გასტროლის დროს ხულიგნობა ჩაიდინა, რამაც ანსამბლის იმიჯი შელახა. უფლებამოსილებას გადააჭარბა სამხატვრო ხელმძღვანელმა. როგორ შეიძლება გაფრთხილება, გაფრთხილებით არ დაკმაყოფილდება არავინ ჯერ ერთი. 24-27 დეკემბერს, როდესაც იმყოფებოდა ანსამბლი გასტროლზე. ქალაქ სინოპში. მოხდა ერთ-ერთმა მოცეკვავემ ჩაიდინა ქურდობა. მოიკარა რაღაცა ნივთი მაღაზიაში რა და დააკავა პოლიციამ. შედგა სასამართლო. ეხლა კიდე ხვალ უნდა შედგეს მეორე სასამართლო და ეს არის ძალიან ცუდი ფაქტი. გასტროლზე ადმინისტრაციისგან გვერდისავლის სტაჟიორების წაყვანის ფაქტს ადასტურებს ყოფილი სამხატვრო ხელმძღვანელი თემურ ქორიძე, თუმცა იქვე განმარტავს, რომ ხულიგნობის ფაქტზე გამოძიება მიმდინარეობს და მოცეკვავის ბრალეულობა ჯერ არ დამტკიცებულა. იყო ანსამბლი ახალი ჩასული, იქ კონცერტიც არ იყო მიცემული და ესეთი გაუგებრობა სრულია იმ სიტყვის მნიშვნელობით მოხდა შემთხვევა ბავშვს. ყველა ადამიანს შეუძლია, რომ ესეთი შემთხვევა შეემთხვას. მოხდა და დაველოდოთ გამოძიებას. ფაქტთან დაკავშირებით აჭარის განათლების სამინისტროში განსხვავებული ინფორმაციას გვაცდიან. უწყებაში აცხადებენ, რომ სამხატვრო ხელმძღვანელის გათავისუფლება ხელშეკრულების ვადის ამოწურვამ განაპირობა. საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი თია ვარდაჭკორია ამბობს, რომ ანსამბლის ხელმძღვანელის გათავისუფლების თანამდებობაზე სამინისტროში განაცხადი არ შესულა. ჩვენთვის ნობელი გახდა ხელშეკრულება შეუწყდა ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელს. ოღონდ ეს არის ხელშეკრულება შეწყდა ვადის გასულის გამო. რაც შეეხება დირექტორის გათავისუფლებასთან დაკავშირებით სამინისტროში საქმისწარმოება დაწყებულია, რადგანაც განცხადება შემოტანილი არ არის არც ერთი მხარიდან. სახელმწიფო ანსამბლის წევრები აცხადებენ, რომ მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში რადიკალურ ზომებს მიმართავენ და შიმშილობას განათლების სამინისტროს შენობის წინ დაიწყებენ.